გამარჯობა, თქვენ ყურებთ დღის ამბებს 4 საათზე, რომელსაც TV პირველის გუნდი და ლევან ჩხაიძე წარმოგიდგენთ. ოთარ ფარცხალაძის სკანდალური საქმე შესაძლოა კიდევ უფრო სკანდალური გახდეს. თბილისის ყოფილ პროკურორს ეჭვი აქვს, რომ ბრალის წარდგენის შემდეგ ფარცხალაძის აღკვეთის ღონისძიების პროცესი სასამართლოში საერთოდ არ ჩატარებულა. მაიამ წარიაშვილისთვის ეჭვს იწევს ის გარემოება, რომ ფარცხალაძის ბრალი 17 საათზე წარუდგინეთ. პროკურორს სასამართლოში მისასვლელად და პროცედურებისთვის დრო ჭირდებოდა, რაც ღამის საათებში შეუძლებელი იქნებოდა. მაიამ წარიაშვილის თქმით, ამნაბიჯით ხელისუფლებამ ფარცხალაძეს საკუთარი იმიჯი შეალეცა. ამ პროცესებმა აი ასე გუშინ ღამიდან თქვათ გავრცელებულმა და დღეს დილიდან ახლა ძალიან თვალყურს აჩვენა ჩემთვის პირადად და უყურად, რომ ფარცხალაძე არის აუღებელი ციხე ამ ხელისუფლების პირობებში. ანუ ფარცხალაძეს აი ამ პროცესებმა აჩვენა, რომ ფარცხალაძეს ასე ვთქვათ შეალეწეს საბოლოოდ და მთლიანად პროკურატურის მთელი პატივი, ღირსება და საქმიანი რეპუტაცია. ფარცხალაძეს შეალეწეს მათ შორის სასამართლოს პატივი, ღირსება და საქმიანი რეპუტაცია და დიდი ეჭვი მაქვს, რომ შეალეწეს მთლიანად ხელისუფლების პატივი, ღირსება და საქმიანი რეპუტაცია. აი ამ პროცესებმა ეს აჩვენა. აი ამ დონის საქმეზე თურმე, რომელზეც უცხოელი ექსპერტების მოწვევა გახდა საჭირო, თავარი პროკურატურა ანუ პოსტფაქტუმ მისდევს, რომ რაღაცა ინფორმაციები თქვას, ხო? ანუ ჯერ საუბრობს ადვოკატი გაუგება რაღაცებზე. გუშინ საერთოდ ადვოკატმა სრულიად სხვა ამბები მოყვა, თქვა საზოგადოება შეთანხმებაში შეიყვანა. მაშინ არავინ არ დააკომენტარა ეს პროკურატურიდან, ხო? ადვოკატი ამბობდა უბრალოდ დაკითხეს ხელახლა და ხელმეორედ. მე რო უცებ აღმოჩნდა, რომ თურმე ბრალდება. მე ნახეთ სასამართლო პროცესი ჩატარებულა და აქტივის კომისიებმა დიდა. მე დროს ვერ აზუსტებს, როდის წარუდგინეს ბრალდება. სადღაც 5 საათზეო, 5 საათიდან საქმის მიტანა სასამართლოში თავისი დრო, პროცედურები, მასალების გაცნობა, ჩაბარება მოსამართლე კარებთან ელოდებოდა. ნუ წარმოუდგენელია დროებში ამამბის გაწერა. ეხლა ცოტა უჭირს როგორ ჩანს პროკურატურას, იმიტომ რომ კომენტატარს რომ უსმენდი მთავარი პროკურატური ზუსტად, ნუ ხო აღარ მინდა ამ პატარა ბიჭების ასე ვთქვათ ბრიფინგების კომენტარი, იმიტომ რომ პროკურატურა ხო მათიენით გვესაუბრება და ეხლა გარდა იმისა ეს პატარა ბავშვები რომ სამართლებრივად გაუგონარ სიბეცებს საუბრობენ, საზოგადოებასაც ვერ არწმუნებენ, გამიგეთ რაშია საქმე. და ეს თავარი აი ასეთი აუცილებლად უნდა თქვა უცხოელი ექსპერტების მოწვევა რომ გახდა საჭირო და ასეთი მნიშვნელობის საქმე როა, ამ ხელისუფლებას მიავიწყდა რომ ამ საქმეს იძიებს ძველი თბილისის რაიონული პოლიციის ერთ-ერთი ქვეგანყოფილება. ასეთი მნიშვნელობა, ეხლა ამათ უნდა დაგვარწმუნონ რომ ძველი თბილისის პოლიციის რაიონული განყოფილების ერთ-ერთი ქვეგანყოფილების გამომძიებელი, რომელიც თავისი განათლებით იურისტიც არ არის, იმიტომ რომ პოლიციის გამომძიებლები არ არიან იურისტები. ამაზე ქვედა რგოლი გამოძიებაში არ არის ებობს. გამიგეთ? აი ყველაზე ქვედა რგოლის საგამოძიებო დანაყოფი იძიებს თურმე. და თან თურმე იმნიშნობის არის ეს საქმე, რომ ამას დასჭირდა უცხოელი პროკურატურა. და ნუ რაღაცა მთელ დიდი რა, თუმცა ვინ არიან არ ვიცით, ხო? მე ამ წუთას ყველაფერს კითხვის ნიშნის ქვეშ ვაყენებ და რატომ? გვითხრე ეს რა რომელ დროს ჩატარდა? თქვენ ვერ უპასუხეს ამ კითხვას, ხო? რაღაც სხვადასხვა ვერსიები დარჩა. ერთი ვერსია, ანუ პროკურატურა მამაზე თქვა გამოძიების ხანდაზმულობაზე გვესაუბრა, იმიტომ თქვი არ მინდა ეხლა ამ სამართლებრივი სისულელეები ილაპარაკა და იმის კომენტირება დავიწყო. გამოძიების ხანდაზმულობა არ არის. პასუხისგებაში მიცემას აქვს ხანდაზმულობა და ეს პასუხი რო არიცოდა პროკურორმა, იმიტომ იბოდიალა ეს რაღაცეები და თქვას ოფიციალური ვერსია გამოძიება, ბრალდება როდის წარუდგინეს, როგორ, რანაირად, რა ვითარებაში, საფუძველი ბრალდება გამოაქვეყნონ საერთოდ რა. და უცხოელი ექსპერტების დასკვნა გამოაქვეყნონ, რა წერია იმ უცხოელი პროკურორების თუ დაჩირავებული პროკურორების თუ ექსპერტების დასკვნაში, რომ ნო ანუ ამან იმას შემოულაწუნა და უნდა მისცეთ ფარცხალაძე პასუხისგებაშიო. ეს წერია დავიჯერო იმ დასკვნაში. ანუ ის რაზეც ასე თქვა იმბოდიალეს გამოაქვეყნონ თანამიმდევრულად და მე ჩვენ გვექნება საფუძველი შევაფასოთ, არ საერთოდ სასამართლო პროცესი ჩატარდა თუ არ ჩატარდა. თბილისის ყოფილი პროკურორი მაიამ წარიაშვილი ფარცხალაძის საქმის პროკურორის კიდევ ერთ განცხადებას აყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ. წარიაშვილი ამბობს, რომ აუდიტის სამსახურის მიერ მომზადებულ დასკვნაზე, სადაც ლაშა თორდია მიუთითებდა, რომ ფარცხალაძის კომპანიების ურთიერთობა თბილისის მერიასთან კორუფციულ ნიშნებს შეიცავდა და გამოსაძიებელი იყო. სწორედ ამ საქმეს უკავშირებდნენ ყოფილი აუდიტორის ცემის ფაქტს. პროკურორმა თქვა, რომ ამ დასკვნის მიხედვით დაწყებული გამოძიება გრძელდება, ხოლო 2017 წლის 13 მაისს მომხდარი ჩხუბი იყო
ყოფით ნიადაგზე და არა აუდიტის დასკვნის გამო. წარიაშვილის თქმით, თუ პროკურატურა არ თვლის, რომ ცემის მიზეზი იყო თორდიას მიერ მომზადებული დასკვნა, მეორე საქმეზე შეუძლებელი იქნება ფარცხალაძისთვის ბრალის წარდგენა. ეს საქმე იმითი კი არ არის ღირებული და საზოგადოება იმითი კი არ გადაირია, რომ ამან ინას ერთი შემოულაწუნა. აქ საუბარი იყო უკან მთელ კორუფციულ გარიგებებზე, ხო? და დღეს პროკურატურამ თქვა, ანუ მოტივი, ამ საქმის მოტივი არის კორუფციული გარიგებები, რის რამაც კონტროლის პალატა ყოფილი ნიადაგი რასნიშნავს? შეიძლება. მაგრამ იმაზე გრძელდება გამოძიებაო. ეს არის სიმბეცე და ტყუილი, ღია ტყუილი ეთერში. იმაზე ვერ გაგრძელდება გამოძიება, იმიტომ რომ იმის გამო მოხდა ეს. როგორც კი შენ ამ დღევანდელი ბრალდებით ამბობ, რომ იმის გამო არ მომხდარა, ესე იგი ის არც არსებობს, გამიგეთ? ავტომატურად. რასაკვირველია, ანუ ეს ზღაპრები მოუყვნენ არ ვიცი ვის. ესე იგი ის ამბავი არ არსებობს. ამითი ეს თქვენ. შემდეგი მთავარი ამბავი ის ასევე სარდაფში ჩაიყვანა, არ ჩაიყვანა, იქ პრობლემა რაშია, იცით, ყიფიანზე საუბრობ. სარდაფში ჩაიყვანა, არ ჩაიყვანა, იქაც პრობლემა კორუფციულ გარიგებებში, მისი მონაწილეობაა, ხომ? ბიზნეს თემებში, რაღაც გარჩევებში და ასე შემდეგ. იქაც ჩვენ გავიგეთ, რომ ფარცხალაძე, გარდა იმისა, რომ დიდი ავიაციის სპეციალისტი ყოფილა, ხომ? იმ საქმეში თურმე საბანკო საქმის სპეციალისტი ყოფილა და ანუ ყიფიანის ჩვენება გახსოვთ, თქვენ ბანკიდან უამრავი ზარი ფარცხალაძესთან, იმიტომ ვრეკავდიო, რომ კარგად იცის საბანკო საქმეო. ის დიდი ავიაცია ხო იცოდა და ბიზნესი აქვს, საბანკო საქმეც იცის თურმე ამ კაცმა, მაგრამ მან არ იცის მისი საპროკურორო საქმიანობა არ იცის და რომელი საქმიანობა იცის ეს არ ვიცი, საბანკო საქმე და დიდი ავიაცია. მე იმ დიდ ავიაციაზე ასე ვთქვათ, მისი ადვოკატის აღიარებით ჩვენება, ჩვენ ხომ მოვისმინეთ, კომისი მთავარი ბიზნესი ყოფილა დიდი ავიაცია. მე ამ დიდმა ავიაცია ბრძანა, რომ ტყუილი ათედან არც ერთი თეთრი არ არის მისი შემოსავალიო. ამიტომ ხელისუფლება აი ამ ერთი შემოულაწუნეს საქმის გამოძიებით, ბაკი არ უნდა გვახაროს. ხელისუფლება, პროკურატურა დღეს უნდა იძიებდეს მის მიმართ უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის საქმეს. ხელისუფლება ოთარ ფარცხალაძის მძევალია, ამბობს ევროპული საქართველოს წევრი ოთარ კახიძე. მისი თქმით, 5000 ლარიანი გირაოთი შეიკრა სპექტაკლი ღამის სასამართლოში, რომელშიც ჩათრეული აღმოჩნდა სასამართლო და ძალოვანი უწყებები. ხელისუფლება და ბიძინა ივანიშვილი არის ფარცხალაძის მძევალი, იმიტომ რომ ის არის მისი ასე ვთქვათ პირად დაქვემდებარებაში მყოფი ადამიანი, რომლის მეშვეობითაც არაფორმალურად აკონტროლებს მსხვილ ბიზნესს. ეს პირი აკონტროლებს პროკურატურას, სასამართლოს და აი ამ კომიკური ბრალის წარდგენით ეს ყველაფერი თავად დაადასტურეს. ეს ყველაფერი გააკეთეს საზოგადოებისგან მალულად, ისე რომ ინფორმაცია მიაწოდეს საზოგადოებრივ მაუწყებელს და ბოლოს ღამის სასამართლოში 5000 ლარიანი გირაოთი, ვთქვათ, შეკრეს ეს სპექტაკლი. ეს არის პირდაპირი მტკიცებულება, რომ საქმე გვაქვს პირდაპირ სისტემურ დანაშაულთან. პრაქტიკულად შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოსაგამოძიებო უწყება პროკურატურა, სასამართლო, საზოგადოებრივი მაუწყებელი, ასე სინქრონულად გვთავაზობს სპექტაკლს, რომ თითქოს მართლმსაჯულება ხორციელდება. დილის 6 საათზე, რომელი მოსამართლე იხილავს საქმეს, თუ რაღაც გადაუდებელი შემთხვევა არ არის, საპატიმრო ვადები არ გადის. ეს არის დადგმული სპექტაკლი და პირდაპირ გვითხრეს, ანუ საზოგადოების თვალწინ გამოიტანეს პირდაპირ სააშკარაოზე, რომ სასამართლო პირდაპირ არის აი ფარცხალაძის და აი საარჩევნო რაღაც სპექტაკლის ერთ-ერთი სუბიექტი. მართლმსაჯულების განმახორციელებელი ორგანო კი არ არის. უბრალოდ ბიძინამ უთხრა, რომ ეხა ეს გააკეთეთ და დაალაგეს სქემა საზოგადოებას, როგორ მიაწოდონ აი მართლმსაჯულების განხორციელების სპექტაკლი. საქართველოს მთავარ პროკურატურაში კი აცხადებენ, რომ 5000 ლარიან გირაოს ფარცხალაძისთვის იმ მიზეზით დაეთანხმნენ, რომ წარდგენილი ბრალდება ნაკლებად მძიმე დანაშაულის კატეგორიას განეკუთვნება. ბრალის ახლა წარდგენის ერთ-ერთ მიზეზად პროკურორმა ჰაბიტოსკოპიური ექსპერტიზის ჩატარება დაასახელა, რასაც 1 წელი 5 თვე და 23 დღე დასჭირდა. ჰაბიტოსკოპიური ექსპერტიზა საჭიროა იმისთვის, რომ მოხდეს პირის ზუსტი იდენტიფიკაცია.
ყოფილ გენერალურ პროკურორს ოთარ ფარცხალაძეს და მიხეილ ჩოხელს წარედგინათ ბრალდებები საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 126 მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისათვის, რაც ემას გულისხმობს. აღნიშნული საქმე შეეხება 2017 წლის 13 მაისს ღამის კლუბ ელ ცენტროში მომხდარ ინციდენტს, რა დროსაც ოთარ ფარცხალაძემ და თემურ და მიხეილ ჩოხელმა სცემეს ლაშათორდიას. ჩატარებული სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნის თანახმად, აღნიშნული ცემის შედეგად ლაშათორდიამ მიიღო ჯანმრთელობის მსუბუქი ხარისხის დაზიანება. აქედან გამომდინარე, პროკურატურის მიერ ლაშათორდია ცნობილ იქნა დაზარალებულად და არსებული პრაქტიკის გათვალისწინებით, იქიდან გამომდინარე, რომ ხსენებული ქმედება განეკუთვნება დანაშაულის ნაკლებად მძიმე კატეგორიას, ოთარ ფარცხალაძეს და მიხეილ ჩოხელს აღკვეთი ღონისძიების სახით განესაზღვრათ 5000 ლარის ოდენობით გირაო. მინდა მოგახსენოთ, რომ ხსენებულ სისხლის სამართლის საქმეზე წინასასამართლოს დომა ჩანიშნულია 2018 წლის 20 დეკემბერს. იქიდან გამომდინარე, რომ ხსენებულ სისხლის სამართლის საქმეში ფიგურირებდნენ ყოფილი საქართველოს მთავარი პროკურორი და აუდიტის სამსახურის უფროსი და ბუნებრივია, რომ არსებობდა განსაკუთრებული საზოგადოებრივი ინტერესი აღნიშნულ საკითხთან მიმართებით, საქართველოს პროკურატურამ ხსენებულ საქმის გამოძიებაში ექსპერტებად მოიწვია საერთაშორისო ჯგუფის წევრები, რომლებიც ჯერ უნდა ჩამოსულიყვნენ საქართველოში, უნდა შეესწავლათ ხსენებული სისხლის სამართლის საქმე და შემდგომ უკვე უნდა გაეკეთებინათ დასკვნები. ამ საქმის რეალური მიზეზი არ ვიცი თქვენ რას გულისხმობთ, ამ საქმის რეალური მიზეზი არის ყოფითი ინციდენტი, ყოფით ნიადაგზე წარმოშობილი ინციდენტი. ერთ მნიშვნელოვნად ცალსახად გვინდა განვაცხადოთ, რომ საქართველოს პროკურატურა მიმდინარე პოლიტიკური პროცესებისგან არის სრულიად დეპოლიტიზირებული. ჩვენ აღნიშნულ სისხლის სამართლის საქმეს ვიძიებთ მხოლოდ და მხოლოდ სამართლებრივ ჩარჩოებში. რაც შეეხება თქვენ ვერსიას, რომ თითქოს და რეალური მიზეზი რომ თითქოს და იმ ვერსიას, რომელზეც დაზარალებული საუბრობდა, რომ თითქოს და აუდიტის დასკვნა გახდა მიზეზი, მინდა მოგახსენოთ, რომ ამ საკითხთან მიმართებითაც განსაკუთრებული საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე საქართველოს მთავარ პროკურატურაში მიმდინარეობს გამოძიება და უფრო მეტიც, აღნიშნული გამოძიება უკვე დასკვნით ფაზაშია გადასული. აღნიშნულ საქმეშიც ჩართული არიან საერთაშორისო ექსპერტები, რომლებიც უჩვენი ინფორმაციით უახლოეს პერიოდში დადებენ დასკვნას და გახდება ცნობილი. ოთარ ფარცხალაძე საგამოძიებო უწყებაში მისვლა და გამოკითხვა კიდევ ერთ საქმეზე მოუწევს. წარუდგენენ თუ არა ბრალს მას ამ საქმეზე ჯერჯერობით უცნობია, თუმცა პროკურორ ემზარ გაგნიძე ამბობს, რომ ფარცხალაძე აუცილებლად დაიკითხება ომეგას ფარული ჩანაწერების საქმეზე, სადაც ჩანაწერებში საუბარია, რომ ოთარ ფარცხალაძემ ბიზნეს უთანხმოების გამო ლევან ყიფიანის სარდაფში ჩაიყვანა და მას ფიზიკურად გაუსწორდა. ჩვენ საზოგადოებას გვინდა ვაცნობოთ და ეს ცხადიც არის, უკვე გასაჯაროვდა, რომ ოთარ ფარცხალაძესაც, მიხეილ ჩოხელსაც წარედგინეთ ბრალდებები და მე მგონი ის ფაქტი, რომ ასეთ პიროვნებებს, რომლებიც გავაჟღერეთ, წარედგინეთ უკვე ბრალდებები ყოფილ მთავარ პროკურორს, შესაბამისად არ არსებობს არანაირი კითხვა და შესაბამისად არ არსებობს კითხვის ნიშანი იმისა, რომ ომეგა ჯგუფის საქმესთან დაკავშირებითაც მოხდება მისი გამოკითხვა. რაც შეეხება, ასევე მინდა განვაცხადო დეტალურად და საზოგადოებას ვაცნობოთ, რომ ომეგა ჯგუფთან დაკავშირებით ჩატარდება ყველა ის საჭირო საგამოძიებო მოქმედება, რომელიც უწყვეტ რეჟიმში ახლაც მიმდინარეობს და ყველა ის პირი, რომელიც იქნება გამოკვლეული და რომელიც ბრალეული ქმედებების დადგინდება, რა თქმა უნდა ამასთან დაკავშირებით შესაბამის ინფორმაციას მიუწვით ინფორმაცია. მინდა მოგახსენოთ, რომ ამ სისტემის რაც შეეხება ოთარ ფარცხალაძის გამოკითხვის საკითხს, როგორც უკვე აღვნიშნე, ოთარ ფარცხალაძეს მოგიხსენებათ, რომ ბრალი უკვე წარდგენილი აქვს სხვა სისტემის სამართლის საქმეზე, რაზეც ახლა აქ ვიმყოფებით და რა თქმა უნდა აღარ არსებობს იმის კითხვის ნიშანი, რომ ოთარ ფარცხალაძე ომეგა ჯგუფის საქმესთან დაკავშირებითაც გამოიკითხება. და ფარცხალაძის ახვეთის ღონისძიების სასამართლო პროცესის ჩატარებასთან დაკავშირებით საქალაქო სასამართლოში ამბობენ, რომ გირაოს შეფარდების გადაწყვეტილება მოსამართლე დავით კურტანიძემ მიიღო, ხოლო პროცესი 20 საათზე ჩაინიშნა 5 ნოემბერს საქალაქო სასამართლოში. ნახოთ, როგორ გაგრძელდება ეს ამბავი, თუმცა საინტერესოა, როგორ აფასებს ყოფილი მთავარი პროკურორისთვის წარდგენილ ბრალს აუდიტის სამსახურის ყოფილი უფროსი ლაშა თორდია ბიძინა ივანიშვილის განცხადების შემდეგ არ გამორიცხავდა და რომ ბრალი ამ საქმეზე მისთვის წარედგინათ და არა ფარცხალაძისთვის. ამერიკის შეერთებულ შტატებში იმყოფება ახლა აუდიტის სამსახურის ყოფილი უფროსი და დღის ამბები სტუმარია ლაშა თორდია. მოგესალმებით ბატონო ლაშა, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. თქვენს ბოლო პოსტს წაუკითხავ მაყურებელს და შემდეგ დაგისვამ კითხოს. შევედი ციხეში, ჩასმაზე გადავაჭარბე, მოლოდინს შევცდი, მინიმუმ 2 მილიონი მხოლოდ ამ გარიგებიდან გამოგვლიტა მერიას. ნუ ჩემზე თავდასხმა გასაგებია და ბევრს არ ვისაუბრებ. ერთ დღეში ბრალის წაყენება ჩუმად
მიუხედავად სასამართლოს გამართვა და 5000 ლარის გირაოს შეფარდება რაღა თქვე კაი ხალხო გასაგებია ვინ არის ამ პოსტის ადრესატი თუმცა თქვენგან საინტერესო არის ახლა როგორ აფასებთ იმ პროცესებს რომელიც დაიწყო საქმეზე რომელიც 2017 წლის 13 მაისს მოხდა იყო ქალაქის ცენტრში კამერები მოწმეები თუმცა მხოლოდ არჩევნების მეორე ტურის წინ ახლა გახდა აქტუალური ეს თემა რატომ დღეს პირდაპირ უკავშირებთ თუ არა ბრალის წარდგენას არჩევნების მეორე ტურს მოგესალმებით მივესალმები ტელემაყურებელს ნუ ჩემი პოსტი წაიკითხეთ და ну, агар შემიძლია უკვე სხვანაირი ფორმით გამოხატო, ასე ვთქვათ, ჩემი დამოკიდებულება ამ საქმისადმი, რა თქმა უნდა, უკვე ხუმრობ კიდევაც. ა თუ რაღაც პრეისტორიას გავიხსენებთ, როგორ დაიწყო მთლიანად ამ საქმესთან დაკავშირებით. ა დამოკიდებულება ზოგადად ხელისუფლების, გახსოვთ ბოლო ბრიფინგი შინაგან საქმეთა სამინისტროს, სადაც თავდამსხმელად მე გამომაცხადეს და შეგიძლიათ ამოიღოთ თქვენი არქივიდან. ა ნუ მისი ადვოკატები როგორ საუბრობდნენ რომ თვითდაზიანებები მევიყენე. Ну, ეხა წინ გადავდგით ნაბიჯი ასე ვთქვა და როგორც იქნა დაზარალებული სტატუსი, როგორც გამომძიებელმა და ამერიკა ასე ვთქვა პოსტის მეშვეობით გამომეგზავნა და ალბათ მივიღებთ დღეს ან ხვალ. ჩვენ აუცილებლად გამოვთხოვთ საქმის მასალებს და იქ ალბათ ძალიან ბევრი სურპრიზი დაგხვდება. ვინაიდან ესეთი რადიკალური ცვლილება გამოძიების, ну რადიკალური ბჭყალებში, რა თქმა უნდა, ну თავდასხმელიდან დაზარალებულად ვიქეცი და ეს უკვე რაღაცა მიღწევა არის, თუმცა რა თქმა უნდა, ესეც ნამდვილად სასაცილოა. გუშინ ვიხილეთ ოთარ ფარცხალაძე მარტო როგორ გამოდიოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი ქვედანაყოფიდან, როგორ ჩაზარა ჩვეულებრივ მანქანაში და ну აი ვაკ კადრის ნახვის მერე მივხვდი რომ ნამდვილად უკვე იდგმეოდა რაღაც სპექტაკლი და ნუ ამ სპექტაკლის დასასრული დღეს უკვე გავიგეთ ფარცხალაძის ადვოკატის ანუ ერთ დღეში ბრალი წაუყენეს სასამართლოს გაიმართა გირაო შეუფარდა 5000 ლარის ოდენობით ნუ რა თქმა უნდა ეს კრიმლის მომგვრელია ჩემთვის ოთარ ფარცხალაძე ეგეთი არ არის რაც გუჩინ ვიხილეთ კადრებში ოთარ ფარცხალაძე გადაადგილდება დაახლოებით 10 ადამიანთან ერთად დაცვებით მე მასთან პირადად ჰქონდა შეხება და აი პროკურორს უსო კითხვას უბრალოდ აი ეს ყოფითნიადაგზე რომ აპელირებენ მოტივი თითქოს იყო ყოფითნიადაგი აი უბრალოდ როგორ უნდა მიבחლოვებოდი ოთარ ფარცხალაძეს აი ამდენი ადამიანის გარშემორტყმულ სივრცეში როცა იმყოფება უბრალოდ როგორ უნდა მისულიყავი და აი რა წარმოუდგენიათ რომ მივედი და ამ 10 კაცს დაუწყე ლანძღო მარტო იმ კადრებში რაც მათ გაავრცელეს ერთი კამერა არის ამოღებული შეგახსენებთ დანარჩენი ყველა კამერა წაშლელია და იმ ღამესვე წაშალეს ერთი კამერა არის ამოღებული გვერდზე შენობის სახურავიდან საიდანაც ცდილობდნენ რომ არ გამოჩენილიყო დეტალურად თუ რა ხდებოდა იქ მაგრამ იქაც კი ჩანს როგორ მიწყავს პირველი ხელს ჩემი აზრით გორი არ მოხსოვს ჩოხელი მე მგონი და შემდგომ ყველა როგორ გადადის ჩხუბზე ისმის შემი ხმა გიზმეთ ბატონო ლაშა ისმის შესაბამისად პროკურატურა ცდილობს რომ გამოყოს ის საქმე რომელიც უკავშირდება აუდიტის დასკვნას და ზუსტად იმის ხმამიდა რომ მე არანაირი ყოფითი პრობლემები ოთარ ფარცხალაძესთან არ მაქვს ღმერთმა დამიფაროს პრობლემა არის ზუსტად იმ აუდიტის დასკვნიდან გამომდინარე რომელსაც იხილავდა რომელსაც ასე ვთქვათ დაწარმოებდა აუდიტის სამსახური მერიესთან მიმართებაში და ზუსტად ამ თემასთან დაკავშირებით თვითონ მოვიდა ოთარ ფარცხალაძე მომკიდა ხელი გამიყვანა და ასე ვთქვათ ძალიან უხეში ფორმებით ესე მითხრა როგორ ვაპირებთ ცხოვრების გაგრძელებას როდესაც ვადა გამივიდოდა და რა კომპრებს ციტირებ მის სიტყვებს რა კომპრებს ვაგროვებდი მას ну მადიყო კიდე პატოლაშა თქვენ სპექტაკლი უწოდეთ ოთარ ფარცხალაძის მისვლას გამოკითხვაზე პოლიციის განყოფილებაში მისთვის ბრალის წარდგენას ვის და რაში სჭირდება დღეს ეს მომავალი ოთარ ფარცხალაძე რომ ანუ გესმით ჩემი ხმა ახლა ეხლა კი თქვენ სპექტაკლი უწოდეთ ფარცხალაძის მისვლას პოლიციის განყოფილებაში და მისთვის ბრალის წარდგენას ვის და რაში სჭირდება დღეს ამ სპექტაკლის დადგმა? აა ეს დასკვნები თქვენთვის მომინდია უკვე, ну, არის არჩევნების მეორე ტური, მე ვიმყოფები ამერიკის შეერთებულ შტატებში, მართავ შეხვედრებს აქ. აა ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანებთან, აი,
თქვენ გამოიტანეთ დასკვნები, რა შეიძლება უკავშირდებოდეს. მე დღემდე არც დაზარალებული სტატუსი მქონია, არანაირი ცნობა არ ქონდა არც მე და არც ჩვენ ადვოკატებს საქმის მასალებზე. უბრალოდ არ ვიცით რა ხდება გამოძიების მასალებში. ვიცით მხოლოდ ის, რაც ვრცელდება საინფორმაციო საშუალებებით და იძახის ოთარ ფარცხალაძის ადვოკატი. ანუ მათ აქვთ ეს ინფორმაციები. უბრალოდ აი ამ გარემოებებიდან გამომდინარე, როგორც განვითარდა ეს პროცესი, აი ამ გარემოებებიდან გამომდინარე, აი დასკვნები ყველამ ერთად უნდა გამოვიტანოთ. რა და როგორ ხდება, ვინმეს ერთ დღეში რას უხენებენ, სასამართლოს უტარებენ, ისე რომ ვერავინ ვერ იგებს და შემდგომ დღეს სიურპრიზად მისმა ადვოკატმა განაცხადა და პაგის მერე გავიგეთ. მან ყველაფერი არ უწოდეთ საერთოდ. ნუ აბა სპექტაკლია, სხვა რა უნდა უწოდო ეხლა ამას. ბატონაშა, თქვენ ახსენეთ, რომ იმყოფებით ამერიკის შეერთებულ შტატებში, გაქვთ შეხვედრები, თუმცა არ დაგიკონკრეტებია თვისგან. ხომ არ ფიქრობთ, რომ ერთ-ერთი მიზეზი ამ საქმის დაჩქარების და გამოძიების გამხდარიყო თქვენი სურვილი, რომ მიიღოთ ამერიკის შეერთებულ შტატებში პოლიტიკური თავშესაფარი? ფლობთ თუ არა ინფორმაციას, რომ შეიძლება ამ მიზნით საქართველოს მთავარმა პროკურატურამ ან ხელისუფლებამ მიიღო რაიმე კითხვარი, ის ითხოვდა გამოძიების მასალებს? მე შეიძლება ვივარაუდო, თუმცა ზუსტად ვერ ვიტყვი ინფორმაციას, არ ფლობ. ძალიან ბევრი გარემოება ერთობლივად, მაგრამ ერთი რამე მინდა თქვა. ჩემი შეხედულებით, ეხლა ეს ჩემი კონკრეტული საქმე, ეს 5000 ლარიანი გირაო შეფარდება ოთარ ფარცხალაძესთან არის, იქცევა, იქცა რაღაც, ეს ის შეგრძნება რჩება რაღაც მაშველ რგოლად მისთვის, იმიტომ რომ ამ ადამიანის ირგვლივ იმდენი საქმეა დაგროვებული, იმდენად ძიმე საქმეები, რომელსაც უსმენდით ფარულ ჩანაწერებს თუ ჩემ საქმეზე, რომ 5000 ლარიანი გირაო, აი ეს საქმე, რომ ვითომ ოთარ ფარცხალაძე მისის ასე ვთქვათ პასუხისგებაში არის მისთვის რა ერთგვარი აი ამ ყველაფრის ჩამორეცხვის საშუალება და მე არ მინდა რომ ჩემი საქმე მაშველ რგოლად იქცეს ოთარ ფარცხალაძეს, ამას არ დაუშვებ მე უბრალოდ და აი ამ ფორმით და ესეთი დამოკიდებულებით ნამდვილად არ ვაპირებ რომ შევგულო რომ აი ვიღაცამ თქოს რომ აი ხომ ივეცით პასუხისგებაში ოთარ ფარცხალაძე თავდაპირველ ეტაპზე პირველივე დღეებიდან ჩვენ ვიძახით რომ კვალიფიკაცია საქმის არის არასწორი, ეს ცემის ფაქტი, რომ ვითომ ეს ყოფით მიადგენ შეიქმნა. პირველი დღეებიდან ვიზახით, რომ გადმოგვეცეთ საქმის მასალები, რომ ნახოთ რას აკეთებთ, არაფერი მსგავსი არ მომხდარა. ნუ აი ხა რაც ხდება პროცესებს თქვენ თვითონაც ადენოთ თვალყურს და ჩვენც და ამიტომ ნუ სხვა გზა არ არის, სხვა ბერკეტი არ არის იმისათვის, რომ რაიმე სხვა ზემოქმედება განხორციელოთ, ხოლმე ხოლმე საზოგადოებრივი აი ეს განწყობა ქმნი შესაძლებლობას, რომ ხელისუფლება რაღაცა ქნას, მაგრამ ნუ ეს რაღაც არის ეს, რასაც უყურებთ. ბატონაშა, დაახლოებით 2 საათის წინ ამ სტუდიაში თბილისის ყოფილმა პროკურორმა მაიამ წარიაშუმა ეჩქვეშ დააყენა, რომ აღკვეთის ღონისძიების საკითხი დროიდან გამომდინარე, აღკვეთის ღონისძიების სასამართლო პროცესი ოთარ ფარცხალაძესთან მიმართებაში საერთოდ ჩატარდა თუ არ ჩატარდა თბილისის საქალაქო სასამართლოში, რადგან პროკურატურის ინფორმაციით 17 საათზე მოხდა მისთვის ბრალის წარდგენა. მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ, თქვენი ვარაუდები როგორი არის? როგორ შეიძლება დასრულდეს აი ეს პროცესი, რომელიც დაიწყო და რომელზეც პირველი სასამართლოს ხდომა 20 დეკემბერს უკვე ჩანიშნულია საქალაქო სასამართლოში? ანუ აშკარა არის უკვე, რომ ქაოსურად მოქმედებს პროკურატურა, იძახის ერთს, რომ 5 საათზე ჩაიკლავდა, სასამართლომ გააკეთა განცხადება 8 საათზე ჩატარდა. ეს მეტყოლებს კიდევ ერთხელ, რომ ეს საკითხი დაიძრა რაღაც ქაოსურად, უცებ მოხდა ამაზე გადაწყვეტილების მიღება. შესაბამისად შედეგი არ ვიცი რა იქნება, იმიტომ რომ ყველანაირ ლოგიკას აცდენილი არის კლიენტ ეს პროცესი. ამიტომ პირველ რიგში ჩვენი მხრიდან რაც უნდა გავაკეთოთ, საქმის მასალებს გავეცნოთ, იმიტომ რომ იქ ალბათ ძალიან ბევრი სიურპრიზი დაგხვდება კიდევ ერთხელ მეორე. ჩემი დამოკიდებულებაც ხა იმ პოსტიდან გამომდინარე, ნუ გუშინ დავწერე რომ ალბათ ცოტა ხნით რაღაც შეთანხმებულა ციხეს ჩასვენოთ, ციხეშიც კი არ ჩასვეს, იმიტომ რომ ალბათ ამ ადამიანის ციხეში ჩასმა შეუძლებელი ამბავი არის. და დღეს ვიხილეთ უკვე, რომ გუშინ თურმე მათ შორის გუშინაც ადვოკატი ამბობდა, რომ უბრალოდ დაკითხვაზე ვემყოფებოდითო დამალეს, რომ ბრალი წარედგინა და დღეს გაკეთდეს უკვე ეს განცხადება. ამ ყველაფერს ხა ნათლად ხედავთ, დღის შუქზე არის გამოტანილი ყველაფერი ის, რასაც აკეთებენ. აი დასკვნები უბრალოდ ერთად უნდა გამოვიტანოთ და მიმსჯელოთ ჩემ.
Падалаша, да болос унда кითხოთ პოლიტიკური თავშესაფრის მოთხოვნასთან დაკავშირებით, რა ეტაპზეა მისული საქმე, ელოდებით თუ არა რომ უახლოეს მომავალში თქვენ შეიძლება მიიღოთ პოლიტიკური თავშესაფარი შეერთებულ შტატებში? აქ არის თავისებური პროცედურები გასავლელი აუცილებლად, მე მყავს ადვოკატები, რა თქმა უნდა, შესაბამისად ამაზე ახლა ზუსტად ვერ მოგახსენით, უბრალოდ აქ უნდა, ასე ვთქვათ, გარკვეული პროცედურების დაცვით უნდა გავიარო პროცესი, შესაბამისად მოგვიანებით ამაზე ვისაუბრებ, არ ვიცი ზუსტად თვადები როდის და რა იქნება. მადლობა, მინდა გითხრათ იმისთვის რომ იყავით დღის ამბები სტუმარი და მე იმედი მაქვს რომ მომდევნო დღეებშიც ამერიკის შეერთებული შტატებიდან აუდიტის სამსახურის უფროსი აქტიურად ითანამშრომლებს. მედიასთან ლაშა დორდია პასუხობდა ვაშინგტონიდან ჩვენს კითხვებს. ახლა კი უკვე კიდევ ერთი თემა, ბიძინა ივანიშვილი დახმარებისთვის ძველ გვარდიას უხმობს. გავრცელებული ინფორმაციით ქართული ოცნების რიგებში შესაძლოა ირაკლი ღარიბაშვილი გამოჩნდეს. მანამდე კი პარტიის თავმჯდომარე იმ თანამებრძოლებს მიმართა, რომლებთან ერთადაც 2012 წლის გამარჯვება მოიპოვა. მე ვიცი თქვენი გულისტკივილი, მე ვიცი გაბრაზების ყველა მიზეზი. გაძლევთ პირობას, რომ ყველა პატრიოტი იპოვის საკუთარ ადგილს თავის დამსახურების მიხედვით ჩვენს ერთიან ოჯახში. არავის ღვაწლი არ დარჩება, უყურადღებოთ, განაცხადა ბიძინა ივანიშვილმა თავის მიმართვაში. ამ მიმართვას უკვე ეხმაურებიან კონკრეტული ადრესატები და ერთ-ერთი არის საქართველოს პარლამენტის ყოფილი წევრი ქართული ოცნებიდან ომარ ნიშნიანიძე. მოგესალმებით ბატონო ომარ, როგორ გაი გეთ აის მიმართვა, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა გავცელა და რა იყო თქვენი პარტიიდან წასვლის მიზეზი თავის დროზე? ვინ გითხრათ რომ და რატომ აღარ ჭირდებოდით ქართულ ოცნებას და თქვენ როგორ ხედავთ, რატომ დაჭირდით დღეს პარტიის თავმჯდომარეს ის ძველი გვარდიის წევრები, როგორც თვითონ მოგიხსენიათ ასე? დიდი მადლობა. მიესალმები მაყურებელს. არა, არც ასე არ წავსულო არ. პარტიიდან არ წავსულ ვარ, თუმცა მგონია რომ ყოველ შემთხვევაში რო არ შეგეხმიანება კაცი ორი წლის განმავლობაში, თulis ალბათ რომ არ ვიცი, ახლა გარიცხული ვარ, არა ვარ, მათთან ვარ, გულით სულით ვარ მათთან. კლავმათიანი ვარ, ვიყავი, ვარ და ვიქნები. ეს ბუნებრივია, მაგრამ როდესაც ახლა არ შეგეხმიანებიან არაფერზე, მათ შორის ამ პარტიის დაფუძნებელს ვთქვათ, იგივე ქუთაისის პარტიული ორგანიზაციის და ერთი ორი კაცი ვიყავით მაშინ თორემ ვინ ჩდებოდა იმას და არ შეგეხმიანებიან ამ ხნის განმავლობაში არაფერზე და მათ შორის სხვადასხვა აი სალომე ზურაბიშვილის არჩევნებზეც კი კონსულტაციებისთვის მერეკავდნენ თბილისის შტატიდან, აი როგორ ვქნათ, რა უჭირს, რა შეიძლება ესეთი და აბსოლუტურად სხვა არავინ. აი ამ შემთხვევაში ფიქრობ რომ მართლა წასული ვარ? არა და არცად არ წავსულ ვარ. ხო და რახან ეს ახლა გააკეთა ბატონო ბიძინამ, რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ ვიყავით ჩვენ საქმეს, მაინც ვაკეთებდით, ბუნებრივია და რომც არ დაეძახა ბატონო ბიძინამ, მაინც უნდა გავაკეთებინე ეს, ხო? ახლა მე იმ უკეთურებს ვერ დავუთმოთ ამ ქვეყანას ნამდვილად, ახლა ის რაც იყო. მე ვთქვი დღეს სხვათაშორის რომ ჯობდა ჩვენ საერთოდ არ გაგვემარჯვა 2012 წელს, ვიდრე ახლა კვლავ რევანშისტული ძალები დაუბრუნეთ უკან. მონაგონი იქნება და ვინც ისტორია იცის ელემენტარული, ახლა მე მახსენდება და გაიხსენო, ჩაიხედო წიგნებში, ვინც წერაკითხვა იცის, ყოველ შემთხვევაში ამას გაიგებს ნაპოლეონ პირველის შემდეგ ბურბონების დაბრუნება საფრანგეთში და დიდი ტყუილი, ასე არის ცნობილი მისი შეპირება, რომ ჩვენ მოვდივართ, დავიწყება და თანადგომა და რა დაივიწყებს, მე ნახეთ რა სისხლის კალო დაატრიალეს ბურბონებმა საფრანგეთში. თქვენ ამბობთ, რომ პროცესებში უშუალოდ არ ხართ ჩართული და გვერდიდან ადევნებთ თვალს მიმდინარე პოლიტიკურ ცხოვრებას. რატომ მივიდა ქართული ოცნება იმ ზღვარზე, როდესაც თქვენ უწოდებთ, რომ რევანშისტულმა ძალებმა შეიძლება ისევ გაიმარჯვონო? რა იყო ამის მთავარი მიზეზები და ფაქტორები? ვინ წარმართავდა პარტიაში მუშაობას? იყვნენ თუ არა ესენი კახი კალაძე, ირაკლი კობახიძე? ვინ უნდა აგოს პასუხი ახლა იმ შედეგზე, რომელიც დადგა არჩევნებზე და იმ სიტუაციაზე, რომელიც არის ქვეყანაში? ბიძინა ივანიშვილი ამბობს და ითხოვს ერთწლიან ვადას ამ ყველაფრის გამოსასწორებლად. რა არის შემოკარგული ეცი ახლა მთლად მათზე ნუ გადავიტანთ ახლა, თურმე რა თქმა უნდა გადამწყვეტი მაინც მართველი ბირთვია, ხო? იმან უნდა გითხრას, დაგიძახოს, რაღაცები გავაკეთებიოს, ეს არის, ხო? და რა თქმა უნდა მათზეც არის პასუხისმგებლობა, მაგრამ მარტო მათზე არ, ადგილებზე, ადგილობრივ პარტიული ლიდერებზე და ასე შემდეგ, ყველაზეა დამოკიდებული ეს და ყველას შეეძლო ეს გაეკეთებინა და ერთ-ერთი მათ შორის იყო მაგალითად კოაბიტაცია, ხო? აი კოაბიტაცია, რომელზედაც ჩვენი მომხრეები საოცრად გაბრაზებული კი არა ვართ, კაცო, ვინმე უნდა გაბრაზებული ვართ, ვართ გულნატკენები, გულდაწყვეტი
მოტილები, იმიტომ კი არა რომ ჩვენ რაღაც თანამდებობები არ გვაქვს ახლა და არ დაგვიძახეს და არ იქ არ გამოიძახეს. აბსოლუტურად ყველა თანამდებობა ნახეთ დამწვარი. მე ვარ თანამდებობა, ვარ პროფესორი, ვარ აკადემიკოსი, ვარ წიგნების ავტორი, სამეცნიერო საბჭოების წევრი, ჟურნალისტი, რედაქტორი და 1000 და 1000 რაღაცა, მაგრამ გულსადგერი ის არის რომ ამ დღეში ჩაგვაყენეს ჩვენ. აი ეს არის გულსადგერი. აი კოაბიტაციაზე გეტყვით ახლა. გასაგებია ბიზნეს ინვესტორს მე ძალიან კარგად უგებ. აი რატომ ამბობს ამას რომ მართლაც რესურსი მცირეა შეიძლება გამოიყენონ მით უმეტეს ეს აი სახელმწიფო მართლობის ქვედა რგოლაში სპეციალისტები ესენი ისინი გინდა ნაცებს უჭერდეს ხარს და გინდა ამგეს მაგრამ ამიხსნას ვინმემ პარტიაში კოაბიტაცია რას ნიშნავს აი მითხარით როგორ ვიკოპიტირო თუ რა ქვია ამას მე იმ კაცთან რომელიც არის ნეოლიბერალურ გლობალური უკიდურესი ესე იგი გამანადგურებელი ქართული ერის იდეის და იდეოლოგიის მიმდევარი და ჩვენ რომელსაც ეროვნული პატრიოტული ძალები მოვდივართ ეროვნული მოძრაობიდან ვიწამეთ ეს წამს ჩვენი ტრადიციების ნიშ ჩაულებით და ქართული ერის მოდერნიზაციის ტვინის გამორეცხვის და აი ამ გზაზე დადგომის რაღაცა ქვია ეს მსახურები რომელსაც არც მოუნანებიათ ერთი გინახავთ მაინც რომ ბატონო რაუცილებლად უნდა გაგვიგო რეალურად ეს გუნჩი ხომ არიან პარლამენტში ადამიანები, რომლებიც იყვნენ წინა მოწვევის პარლამენტში ნაციონალური მოძრაობის სახელით. მაშინ თუ ასეთი ძალაა, მათი პარტიის წევრების გვერდით, რატომ ჯდებიან ქართული ოცნების დეპუტატები საკანონმდებლო ორგანოში? საპასუხისმგებლო თანამდებობებზე, რატომ ინიშნებიან ქართული ოცნების წევრების გადაწყვეტილებით ასეთი ადამიანები? სამწუხარო მოვლენაა, მე მაგას არც მივესალმებოდი და სხვათა შორის ჩემი კოლეგებისთვის ყოველთვის მეთქვამს ეგ იგი და ჩემი დამოკიდებულება იციან ამაზე და ახლა ამაზე ნუ მოდი ახლა მე ქართული ოცნების საგინებლად არ მოვსულო არის არა მე მაინტერესებს ის მიზეზები თქვენი მხრიდან დანახული რის გამო მივიდა მართველი პარტია აქამდე კი ბატონო გეტყვი მე მოყარეს პირში უძახე თქვა ამის პოზიციაზე ვარ და ვიქნები ანუ მე კრიტიკას არ დავაკლებ ქართულ ოცნებას და მგონია რომ ესაა მათი სწორგზაზე დადგომისი და სხვათა შორის კრიტიკის გამო ვარ დღეს ახეთ მე თორე ახლოს პარლამენტის წევრი ვიქნები არ მოწონდათ ეს ჩემი ცოტა მე არც იმგენს ხომ ვასამარებდი მაგრამ ამათაც ახლა ზომიერი კრიტიკა თუ გინდა შენ უნდა გუთხრა და უნდა გაიგოს სხვადასხვა ახლაც აი სულ ცოტა ხნის წინ კასკადი რო იყო შეცდომები თუნდაც სალომე ზურუბაშვილთან დაკავშირებით ჯერ რო კეკლუცობდნენ ვითამ და არ გვინდა ეს და მერე ის და მერე მოაყალეს შეცდომები და უამრავი მოუმზადებელი რაღაც საკითხები სპონტანურად ამოყარეს და ასე შემდეგ მაშინ უთხარი ჩემ ყოველგვარად რა მოგდით რა შვებით რატო არა და აი პასუხი ახლა გაგიკვირდებათ და ვიღათ აი მაინც გავიმართოთ ესე იგი არ შეიძლება ასე ანუ ისინი როდესაც თქვენ ესაუბრებოდით პრობლემებზე ისინი პასუხობდნენ რომ მაინც მოიგებდნენ რაღაცა რას ვიარ ესაუბრებოდი მე გამუტული კი არა ვარ მაგენზე კაცო მაგრამ გაბრაზებული ახლა არ წარმოიდგინოს ვირომ რომ ჩვენ რაღაც კედელი აღიმართ ამაშო როგორ გეკადრება კაცო თავიდან ბოლომდე მე ვარ 2012-იანი მე მაქვს ის ვალდებულება სახელმწიფოს ქვეყნის სამშობლოს წინაშე და ახალგაზრდების წინაშე მე ხო ლექციებს კითხულობ 35 წელიწადია რომ აღზარდო ისინი იმ პრინციპებზე რომელიც ჩვენ ჩამოვაყალიბეთ 2012 წელს და ის ზალა რომელიც ყველაზე ანტინაციონალურია როსტომ ჩხეიძემ უწოდა სხვათა შორის თვითმარქვია ნაციონალები ნეტა ნაციონალური იყოს ნეტა ეროვნული იყოს ყველაზე ანტიეროვნულ და ანტინაციონალურ ძალებთან რომელიც ისტორიაში კი მოსწრია ოდეს მე საქართველოს იმათ როგორ მოუშობ იმას როგორ დაუთმო ამ ქვეყანას ამ სამშობლოს რაც არ შემიძლია იმას მეტი უნდა შევძლო და ჩემებმა თქვენებმა ძველებმა ახალმა ძველმა გვარდიამ რა თქმა უნდა ისნო გავაკეთოთ მე ახლა მართალი გითხრა ეს ქართული ოცნება პარტია რომ დიდად შეისმენს და არიქა და ეს და ის მაქვს იმედი ბიზნეს ივანიშვილის აი გეუბნები თქვენ აი ფარცხალაძეზე იყო წახან გადაცემა ის რომ გადაიდგა ნაბიჯი ახლა ის ქალბატონი არ ვიცი ეს მწარიაშვილი იყო თო პილპილაშვილი რომელიც რომ იგეტანათ ახლა კარტი და ყავა ჩახედავდა და მარჩიოლებდა რომ ეს ვერ მოასწრებდა ის ვერ მოასწრებდა ასე და თანაც როგორი ქილიკით და ირონიით იხსენიებდა იმ ახალგაზრდებს რომელიც პროკურატურაში მუშაობს ხო იმან პროკურატურის მუშაობა მოგწოდ და ფარცხალაძის საქმიანობასთან დაკავშირებით არ მომწონს მაგრამ ლევან რა მინდა იცი გითხრა პროკურატურა იყო საჭ
საჭირო იმ წინა ხელისუფლების დროს კადრების ის რომ არის ახლა დეფიციტი ხო ვიცით ჩვენ და ახალგაზრდები არიან უნდა გაამხნევო რატომ არ არის თბილისის პროკურორი ახლა გენერალური პროკურორი რატო არ არის და გაბრაზებული მოდის და ნიორწყალს აკდებს იმ ახალგაზრდებს არ შეიძლება ჩვენი შვილები არიან ისინი გამხნევება უნდა ფარცხალაძეს რა თქმა უნდა აქვს იქ თავის ლობი ყავს იმ პროკურატურაში მუშაობდა ესენი ისინ და არ არის მარტივი მისი ესეთი ისა მაგრამ ახალგაზრდები არიან და ინფორმაციით გამხნევე ლევან უნდა გავამხნევოთ ლევან ისინი პირიქით და უნდა უთხრათ გაბედულად შვილებო გაბედულად შვილებო აი ეს არის რა და რა ის ხილი ვის ლობირებს ფარცხალაძე პროკურატურაში და რა გავლენებია აი ეგ დარწმუნებ რამჟელ ლევან ახ მე ხალხსახელები ხო არ ვიცი უბრალოდ რომ მას ეყოლება ის პროკურორი იყო ეს იყო რომ ეყოლება ხო ვიცი ჩვენ და გადონერგილებს ხომ ბევრი არის ახლა ჩვენ პროკურატურა ვერ გავწმინდეთ სამწუხაროდ ახლა ჩვენ მიშას ვედოდებს ხო ვერ გამოვიყედებდით არა მიშა ხანა ნაჯახით შეჭქვა დაგუჭეჭქვა დასება გადასება ეს ხოვერ ვიზამდი ჩვენ ახლა ეს ჩვენ მიღწევად მიგვაჩნია ეს ჩვენი პარტიის ოცნების ის არის რომ აი თუნდაც ეს არჩევნები რომელიც ჩატარდა ახლა კონკურენტურ გარემოში იყო და ასე თუ ისე აი მოხდა ხალხის სიძლიერე ხო გამოჩნდა ესეც ხო მიღწევა არის ესეც დავინახოთ მოდი მე ახლა პარტიის საერთოდ ხალხთან ვერ ვარ სამწუხაროდ ჩვენთვის გაკუთვლილი დრო ამ ერთი დამამატებია და გავჩერდები ლევან გენაცვალე მე ახლა პარტიის საერთოდ ხალხთან არ მივდივარ მე სახალხო მოძრაობაში ჩავერთე. იმიტომ რომ მე არ ვიცი პარტიის წევრი ვარ, არ ვიცი არავინ მეხმიანება. მე ჩავერთე სახალხო მოძრაობაში და ერთ-ერთი ლიდერი ვიქნები ჩემ რეგიონში, ჩემ ქალაქში და ასე შემდეგ. მე ყური უნდა აუწიო ქართულოცნებას, მაგრამ უნდა შემოულაწუნო ისეთი ნაციონალურ მოძრაობას, რომ ფეხზე ვერ დადგეს. აი ესა ჩვენი ამოცანა, ჩვენი გვარდიელების ძველების და აი ამით მივდივარ მე ხალხთან, რომელსაც მაქვს სალაპარაკო და ჩვენ ხალხს ერთმანეთს დაუდგეთ გვერდში და ის რაც ვერ გაკეთა, რა შეცნობებიც იყო, განვასხვავებინო შეცნობა დანაშაულისგან, ცა მიწისაგან. აი ეს უნდა განვასხვავებინო მე და დანარჩენი 20 წელს, 2020 წელს გადავწყვიტავთ ერთად ჩვენ და ხალხი. მადლობა საქართველოს პარლამენტის ყოფილ დეპუტატს ქართული ოცნებიდან ომარ ნიშნიანიძეს, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი ეთერში. ახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ კი უკვე ნიკა ამელია უპასუხებს ხის ამბებს. ფარცხალაძისთვის წარდგენილი ბრალი რა შედეგს მოიტანს არჩევნების მეორე ტურზე და რატომ გადაწყვიტა ხელისუფლებამ 1 წლის 5 თვისა და 23 დღის შემდეგ იმ საქმეზე წარედგინა ბრალი ყოფილი მთავარი პროკურორისთვის, რომელიც უამრავი კამერის თანდასწრებით ქალაქის ცენტრში მოხდა. აგდებს თუ არა ხელისუფლებას ფარცხალაძისთვის წარდგენილი ბრალი უფრო თუ ვითარებაში 2 საათის წინ დღის ამბების ეთერში ამ სტუდიაში ფარცხალაძისთვის აღკვეთის ღონისძიების ჩატარების პროცესი კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა თბილისის ყოფილ მა პროკურორმა მაიამ წარიაშუმა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ნიკა მელია არის ჩვენი სტუმარი და მასთან ერთად შევაფასებთ დღის მთავარ თემას. რატომ გადადგა ხელისუფლებამ ნაბიჯი, რომ ყოფილი მთავარი პროკურორისთვის 1 წლის 5 თვის და 23 დღის შემდეგ წარადგინა ბრალი საქმეზე, რომელშიც თითქმის ყველაფერი ნათელი იყო ძალიან მალე ამ საქმეზე. დიახ, მოგესალმებით, მოგესალმებით მაყურებელს. ბიძინა ივანიშვილი მის და სამწუხაროდ კლავ ფიქრობს რომ შეცდომა შეიყვანს საზოგადოებას. კვლავ ფიქრობს, რომ თვალის ასახვევად რაღაცეებს გააკეთებიებს მისი დაჯგუფების წევრებს. ეხლა ძალიან კარგად ვიცით რა მოხდა. ეხლა ბიძინა დაუძახა ოთარს, როგორც იგი თავად უწოდებს, ხო, ოთარს. ძმაკაცები დაასხეთ და მოელაპარაკეს, ეხლა საჭირო არის ოთარ, რომ შენ იქ მიხვიდე ძნელაძის ყოფილ ქუჩაზე, თაწმინდაზე, შეხვიდე, კამერები გადაგიღებენ და მე ბრალს უბრალოდ ყველაზე სუბუქი მუხლი წაგიყენებთ და იქნებ ვიღაცა შევიყვანოთ შენს თომაში, რომ აი არავინ არ არის ხელშეუხებელი რა მესეჯის ეხლა აიტაცეს, მაგრამ ნუ ითქვა არაერთხელ და გავიმეორებ, თავი პრობლემა რა იყო? კონსტიტუციური ორგანოს ხელმძღვანელი პირი, რომელმაც დასკვნა დადო ფარცხალაძეს საწინააღმდეგო და კალაძეს უწყების საწინააღმდეგო და ამხილა რეალურად კორუფციაში ფარცხალაძეს და დედაქალაქის მერიაც, ხო? აი ამის შემდეგ მას ფიზიკურად გაუსორდნენ და ეხლა თურმე ის კორუფციული საკითხი არაფრის შუაში აღარ არის და ფარატინა ქაღალდზე რაღაცა დაწერეს ბრალი, რომელიც არავის თვალად არ უნახავს, არავინ არ ვიცით როდის ჩატარდა სასამართლო პროცესი, ან მოდით რა ეხლა სიმართლეს გაუსწორებთ თვალი. ესეთი ასეთი რეზონანსული საქმე, ხო, იყო რეზონანსული საქმე, ხო, ფარცხალაძე ყოფილი პროკურორი, გენერალური აუდიტორის წევრი. გენერალური აუდიტორი და სასამართლო ტარდება ისე, რომ ვერავინ ვერ იგებს. აგა ეს
Ari, cum se întâmplă bisagit? Hei, biznele noastre sunt de parte de șoare. Este la gaza hotiata silare. Am o iubire, jibit în taie rogus. Auzi, et, harisian, botas, et, harisian, botas, hei, hotiata silare. Restaurant și șesa se pulis, gata, în roi, giraus, angarize și aitanus. Magram, pirichiti, pirichiti, ucu se de gimov, sam as Ivanișuli sus, da. Trihiti trebuie să-l îndebiro. Cațile, didis, haubit, sages, biznele Ivanișuli, meuretus. Cățile, mașini rodisați, ești în treu, mașini rodisați, guax, șemtreu, taulețe, iaragistarit, sahizat zulebi, grigovașadze, hut stabis, ceu, zahal kalakši, tak verdit, policlinic, stomatologiul clinic, am stabis, verdit, da, mă pridă pe un haris, sađaroscola, camere biare, da, montaje bulida. Amere bine am venit am oigres, vedeți ce anot cere bine. Ar am oigres dași. Vom subucesim uchlit să ucenesc. Brad, de asta te-ai schimbat geloba. Ei cico, politicul își acționează pentru celșeșlan, șase mamezi uchlit. Mucara, dădevneba. Vom am rău uchlit nu ți-ai dinget. Brad, de asta arătăgine. Brad, cu odată zavado, bise uchlit. Anasos da mai ușe uchlia. Romlitat să ardând gara. Magai te anasos me odse uchlit se ședegi. Anu subuki daziane bătski arabso. Amas ambos dreiz domare obit. Damozie bara da. Asta e un abidjebit fapt, e un abidjebit stil, scholoșem, hoci, parcala de studiu, dar nu trebuie să-mi ore turisti, simpatia, moi po, samom ceulis. Cine de verti factori, romita, e un abidjebit stil, scamarjobis, mihceo, se saris, naționalul mozraobis, mișa sa acașulis, concretul, saptred monatuarom, taubrum de bit, igiu etroși, igiu režimși, da, kvehana čavar deba, samukalako omis, iris. Sanian, saris, tanșaul, ganska deba, romelic. Sule uriganska de pe unde pe David Hromec, Gedeva, Popazem, Gaketa, tabne ulebi, agonie și copii, halchi, dar revanși este sus de pe asiete sobe, ima Damias, Vince Harry da uce, ca ertren opoziție, zeva, mei, ca mi harde bude, da, ertren tipi pe ulebi, unde Vince ia mai câte anunțat de drum, naționalul, mozdravul, mai cu exces, ertren ta sma, ez, ara ugie, naționalul, mozdravul, sma, ez, ara ugie, naționalul, opoziție, halchno, tia hați, ara sude, sama sormuzda, tia ta se chimite, meti, ai eu naționalul mozdravul, uite și așa, ara, argo, argo, ara, și eu zlebeli, am sinergie, mă uitam. Chide, upro, met, ma sau eu, ca ți lebit, meti, se tu ca ta da mie nimic, ai harcem, ne vzeta, da, audi, vorbim, zane, în activ, urat, scoate scoa raion, și da, sople, și da, uam, rau, ia da mie nimic, te varda, ghim, alot, ca da ce ar fi zgarișe. Vin spune, uneba, șuilo, vermul, ah, e privet, uși, ca sva, mara mea, ha, uți lebă, samo, samo, da, ce mi-e ulic, mă uite, ce mi-e ulic, mă uite, uam, rau, ia da mie nimic, ama, dragonie, te cam din zeti, sau, brobeno, ce ta da mie nimic, am uțat, dar ce nu zeu. Stați în rău de nobis adamien mă uite, da, chlobit răz mă uite, șarșen de uite sametos, milion, uz două ori etas ma, am orice ma, uari utra, bizina Ivanișus, da, am adamien, bizina Ivanișus utre sac, uari, tu, esi co naționalul modul obis de gărtie ne bule opoziție starbateba. Ara, v-am zis net, bizina Ivanișulis, m-am nebulu ma politica, rad că m-am unde, udi desi roli și eu sunt, ai capit, da, pe care mi-a arătat numit cost. Rodamei n-a capit, ca n-a ro, vitar deba, economica e izrdeba, si duc ce ide, hahi, am o dispensie, izrdeba, ahal gazdeps, perspectiva, trece să hebi, uite, bă, dați și nu, dați și nu. Iar te-ai pierdut, e cine ai pierdut, romelic, taș da, ucrop, da, ne bismi, e cine suplebas. Rad că m-am unde, rogur a igre, da, opoziția, ca ertie nebuli, rogur mi-i igre, da, am harda ce eras. Tu ki kwe kainashi, procese bici, are mărte bota, ise, rogur să mat surdat, anu, gani tare bisken, kadat guni na vice bitu, ikne bota, saheze. Ratkoma unda, bidzina, Ivanișulis, cina avdeki, ikna, hma micemuli, da, zalia berma, kartuli, ocne bici, harda cere mar armice, hma salom izu rabișu, da, kide uprometene ikne bian, me oretoși. Teha, azi sa hua me, sa zuga doeba, titko se gama ikmane, zeha, olege, patara, mișa, patara, bidzina varo, olege iace. Tata, mieta, trahsot, hoi să da merg, adamalis. Trebuie să gambo cine sau ala senat. Olegia zem, ra crezisi unde dazlius. Ra crezisi unde dazlius. Arbici, im zuia, mă zuia, da urma, moci, da urma, asi și unde, asi și unde. Tau acum, uite, e, zane, nișan dobliv, asta că procesul se gamuit are bază. Tă tendenția. Heli supleba, cea brauce bulie, da, e ta de tira, da, citare, da, ca e bulie. Ramena e dara, și ei neciunul zala upleba, da, heli supleba. Tu ești mi schitua, ristui sunt dat. Raime, reforme, bi, stamo, uite, da, emis, da, suleba, ci debat, economicul, mimartule, bi, da, sa pensiom, mimartule, bi, hideb, sa șene, bi, da, ubrod, čuvak, za zaia, unda, tro, mi e to, tu ai ristui și ci debat, ai rasa, ki, raga, uke, te biat, e, ci se zgama, lobaši, rokide, ara. Ramdeni adamiani ari, ratkoma unda, Parcxaladze, Subeliani, Tavad Ivanišvili, Čhartišvili, korumpirebuli adamianebi, romlebsats, aktu, dargveuli, mšvidi, dzili,
და ფიქრობენ რომ ხელისუფლებაში თუ კი მოვიდა გაერთიანებული ოპოზიცია მიუკერძოებელი პირუტნელი პროკურატურა სასამართლო და ასე შემდეგ შესაძლებელია მათ ობიექტურ კითხვებს დაუსმევს და მათ მოუწევთ უბრალოდ კითხვების გაცემა კითხვებზე პასუხის გაცემა და ამის შეშინება ეხა გამოდიან და ეუბნებიან 1,022,000 ადამიანს ვინც მათ ხმა არ მიცა. Ну თქვენ შეგეშინდეთ რა ბიზნესში გამოდი და მე მეშინია. მეშინია იმიტომ რომ ხელი დავაფარე ფარცხალაძეს სუბელიანს იმიტომ რომ ყველაფერი რეალურად ავაფეთქდე საკტრისი არ გაგიზარდეთ პენსია 2 მილიარდი მოვიპარე და ეხა თქვენ შეგეშინდეთ რევანშისტებს ეძახის და უწოდეს 1,022,000 ადამიანს და მათ გონიათ რომ ის ადამიანები ვინც მართლა სახში დარჩა და ვერ მოახერხა სხვადასხვა მიზეზებით არჩევნების პირველ ტურში მისვლა ისაც ყველა ადამიანი მეორე ტურში მივიდა სალომე ზურაბაშვილს დაუჭა სხვადასხვა მე დარწმუნებული ვარ და ეს უბრალოდ ჩემი ციდამოტანილი რაღაცა მოსაზრებები არ არის დიდი ნაწილი აბსოლუტური უმრავლესობა ხმას მიცემს გრიგოლ ვაშაძეს და ბოლოს საზოგადოებას, ძირფას საზოგადოებას მე მემართო. ხომ ყველანი დავწმოდით იმაში, რაზეც საუბრობდით უკანასკნელ თვეების განმავლობაში. რა უდიდესი პლუსი აქვს, რომ პრეზიდენტის ეს ინსტიტუტი დაიკავოს გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენლობა. და რას გულისხმობ? ჯერ ოფიციალურად ფორმალურად არ გაგვიფორმებია გრიგოლ ვაშაძე როგორც საზოგადოებას პრეზიდენტად, ხო? მეორე ტურია ჩასატარებელი და აუცილებლად გავიმარჯვებ და ხედავთ რა დღეში ჩავარდა ხელისუფლება, რომ აი ყასიდან მაინც უწევს იმის თქვა, რომ სოციალურ დაუცველებს გაგიხუთმაგებ დახმარებას, რომ კანაფის პლანტაციებს აღარ გავზდი, რომ თვალის ასახვეგოთე დავჯი მოძალადებს, ოღონდ ხმა მომეცით. და წარმოიდგინეთ რა მოხდება მას შემდეგ, როდესაც გრიგოლ ვაშაძე შევა პრეზიდენტის სასახ ლეში და იქიდან დაიწყებს დაბალანსებას ამ აღმასრულებელ ხელისუფლების. ნახოთ შეძლებს თუ არა ამას გრიგოლ ვაშაძე არჩევნების მეორე ტურია წინ. მადლობა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერს ნიკა მელეს რომელიც იყო ჩვენი სტუმარი. თქვენ კი რამდენიმე წუთში ტევე პირველის ეთერში გელით საინფორმაციო გამოშვება და დღის მიმდინარე მოვლენებზე სრული ინფორმაცია.